საქართველო-გერმანიის ურთიერთობები სამხედრო თანამშრომლობის სფეროში ძალიან ინტენსიური ხდება. თავდაცვის მინისტრთან განვიხილეთ ის წვრთნები, რაც გაიარეს საქართველოს შეიარაღებულმა ძალებმა ავღანეთში გაგზავნის წინ და შეფასებები ყველა მხრიდან სამხედროების მხრიდანაც არის უმაღლესი. მათი საბრძოლო მზადყოფნა არის ძალიან მაღალი და გააგრძელებენ 2015 წელს ავღანეთში გერმანელებთან ერთად საერთაშორისო მშვიდობის უზრუნველყოფას. ამასთან ერთად ორმხრივ ჭრილში ჩვენ ვისაუბრეთ იმ შესაძლებლობებზე, რასაც მისცემს გერმანული მხარე ქართულ შეიარაღებულ ძალებს საგანმანათლებლო კუთხით, იმ კუთხით თუ როგორ გაიზარდოს ის შესაძლებლობები, რაც საქართველოს ხელს შეუწყობს ნატოსთან და გერმანიასთან სრულ სამხედრო თავსებადობას. ვისაუბრეთ რა თქმა უნდა ნატო-საქართველოს პაკეტზე და მე მივიღე დარწმუნება გერმანიის თავდაცვის მინისტრისგან, რომ გერმანიას ექნება წამყვანი როლი ამ პაკეტის იმპლემენტაციაში, რაც არის საფუძველი საომავლოდ ჩვენი გაწევრიანების ნატოში.